ჩემი აზრი ესეთია და დაუჭირეთ ხარის ჩვენ სამას რომ ეს მივიღოთ გადაწყვეტილება გარემოებიდან გამომდინარე რომელიც მოხდა პარლამენტის შენობასთან და ესე და ასე შემდეგ რა ეს არის ერთადერთი და ნახოთ როგორ განვითარდება მოვლენები ისინი ვინც 2016-2020 წლის მოწვევის პარლამენტში შერეული საარჩევნო სისტემით მაჟორიტარი დეპუტატის კვოტით შევიდნენ პარლამენტში სადეპუტატო უფლებამოსილების ამოწურვამდე მოუწევთ არჩევანის გაკეთება პროპორციულ საარჩევნო სისტემაზე გადასვლის შესახებ რეგიონის მაჟორიტარი დეპუტატების განცხადებით პარლამენტში საკითხის კენჭისყრის დროს მწვანე ღილაკს აირჩევენ და მხარს დაუჭერენ პროპორციული საარჩევნო სისტემაზე გადასვლას ზოგადად პარტიის თავმჯდომარის გადაწყვეტილება ტელევა იყო და პარტიის ლიდერების დაეთანხმნენ და უმრავლესობის წევრები რომ მომავალი წლიდან გარემოება შეიქმნა ისეთი ჩვენ ხედავით თორე ხლა რომელი ჯობია მაჟორიტარ პროპორციული თუ ეს მარტო ეს პარტიული არჩევნები პროპორციული ეს კიდევ კითხვის მომავალი გვიჩვენებს ალბათ რა იქნება 2020 წელში პროპორციული ჩატარდება არჩევნები და ღმერთმა ქნას რომ უკეთესი შედეგი მიიღოთ უკეთესი პარლამენტი იყოს ვიდრე დღევანდელი პარლამენტია ეს არის ჩვენი მიზანიც და რა ვიცი ნახოთ როგორ განვითარდება უკვე 0%-იანი ბარიერი ფაქტიურად ყველა პარტია შეეძლება მოხდეს პარლამენტში ვისაც დაახლოებით 12-13000 რამდენი ამორჩეველი მომა იმის და მიხედვით და რა ვიცი ჩემი აზრი შერეულიდან პროპორციულ საარჩევნო სისტემაზე გადასვლას მხარს უჭერს ქალაქ გორის მაჟორიტარი დეპუტატი პარლამენტში იოსებ მაკრახიძე თუმცა ამბობს რომ საქართველოსთვის ეს ჯერ ადრე იყო ეს ისედაც უნდა მომხდარიყო 2024 წელში და ამ ყველაფერმა დააჩქარა რომ პროპორციულ სისტემაზე გადასვლა უნდა ჩემი აზრით არის დიდი რაღაც ცვლილება რეკრემ ეხლა ქვეყანა რომელიც ძლიერია იქ საერთოდ პროპორციული სისტემა უნდა იყოს და ქვეყნას როგორც ეკონომიკა ცოტა უჭირს იქ მაჟორიტარები თავის საქმეს აკეთებენ აი მე ჩემი შეხედულება ესეთი არის ხაშურის მაჟორიტარი დეპუტატი სიმონ ნოზაძე ამბობს რომ პროპორციული არჩევნები ნულოვან პროცენტიანი ბარიერით კოალიციური მთავრობის დაკომპლექტებას ხელ შეუწყობს სიმონ ნოზაძის თქმით პროპორციული არჩევნები საკანონმდებლო ორგანო უფრო მეტად მრავალპარტიული და დემოკრატიული იქნება ქართულმა ოცნებამ პოლიტიკური წანამდებრები შექმნა იმისათვის რომ ქვეყანაში იყოს სტაბილური მდგომარეობა მან პრაქტიკულად უარი თქვა იმაზე რომ დომინანტი როლი ითამაშოს არჩევნებში და სამალი არა რომ მომავალი არჩევნები თუ კი ის ჩატარდებოდა მაჟორიტარული სისტემითაც შერეული თუ იქნებოდა აბსოლუტური გამარჯვებით დამთავრდებოდა ქართული ოცნების. ახლა ქართული ოცნება პირდაპირ სტავაზობს პოლიტიკურ სპექტრს რომ მინიმუმ კოალიციური მთავრობა შეიქმნას. მაქსიმუმ ეტყობა ქართული ოცნება იმისთვისაც მზად არის თუ ძლიერი პოლიტიკური პარტიები შემოვლენ ასპარეზზე რომ ხელისუფლება მათ აიღონ. მაინც გონია ჩემი აზრით რომ ახალი მთავრობა 2020 წელს მომავალი მთავრობა დაკომპლექტდება სწორედ ქართული ოცნების მონაწილეობით. და მე რა თქმა უნდა ეს აბსოლუტურად მოსალოდნელია რომ საპარლამენტო კომიტეტების ნაწილი თანამდებობები ვიცესპიკერის თანამდებობა რამდენიმე პორტფელი მთავრობისა და კიდევ სხვა სახელმწიფოებრივი მნიშვნელობის თანამდებობები ოპოზიციური პარტიების ხელში გადავიდეს. იმ პარტიების ხელში რომლებიც ახლა ოპოზიციაშია, მაგრამ შემდეგ კოალიციაში შევლენ ქართულ ოცნებასთან ერთად. ნულოვან ბარიერზე ჰქონდათ კითხვები ზოგადად, რა ამაზე რას ფიქრობთ? მე სწორედ ნულოვანი ბარიერი მიმაჩნია ყველაზე მომხიბლავ მათ ასე ვთქვათ გადაწყვეტილებად, იმიტომ რომ ნულოვანი ბარიერი უქმნის პირობებს ისეთ პარტიებს, რომლებიც ფინანსურად ძლიერები არ არიან, პარტიებს, რომლებიც ალბათ ძირითადად ახალგაზრდების ხარჯზე დაკომპლექტდება. მე ასე მგონია, რომ ნულოვანმა ბარიერმა ძალიან კარგი პირობები შექმნა იმისათვის, რომ ახალგაზრდების დიდი ნაწილი დამოუკიდებლად შემოვიდეს პოლიტიკურ სივრცეში. საკითხს მხარს უჭერენ პარლამენტში ქარელისა და კასპის მაჟორიტარი დეპუტატებიც. მე როგორც მაჟორიტარი ერთ-ერთი ვარ ამ გუნდიდან, რომელსაც მე თავიდანვე მხარს უჭერდი ამ სისტემაზე გადასვლას, იქიდან გამომდინარე რომ მე ვფიქრობ, რომ უფრო დემოკრატიული პროცესები განვითარდება ამ ნაბიჯით ჩვენი ქვეყნის ასე ვთქვათ ისტორიაში და მე ვფიქრობ, რომ ძალიან ბევრი პარტია, რომელსაც უნდა მიეცეს რა თქმა უნდა საშუალება, რომ მათ
პოლიტიკურ ასპარეზზე, თუნდაც მიეცეთ საშუალება ჩვენი ქვეყნის კეთილდღეობისა და განვითარებისთვის ჩაერთონ თითოეული მათი წარმომადგენელი. ამიტომ მე ვადასტურებ, რომ ვენტრული პროპორციულ არჩევნებზე გადასვლას შემდგომი 2020 წლიდან. პრინციპში აქ შეიძლება გავაკეთოთ შემდეგი ანალიზი. თვითონ მაჟორიტარული სისტემა და შერეული სისტემა აბსოლუტურად თანხვედრაში მოდის დემოკრატიასთან. მე მივესალმებოდი ასეთ პრინციპს, ასეთ სისტემას, მაგრამ მეორეს მხრივ ჩვენ ახეთ რომ საზოგადოებაში მართლაც არის ეს დაკვეთა, რომ დღეს გადავიდეთ პროპორციულ არჩევნებზე, რომ მეტი წარმომადგენლობა იყოს, უფრო გაძლიერდეს პარტიული სისტემა, პარტიები გაძლიერდნენ, მცირე პარტიებს მიეცეთ შანსი თავის წარმოჩენის და ფიქრობ ეს კიდევ უფრო დააჩქარებს იმ დემოკრატიზაციის პროცესს ჩვენ ქვეყანაში და კიდევ უფრო მისცემს შესაძლებლობა საზოგადოებასო თავისი ხმა დააფიქსიროს. თუმცა შერეულ სისტემასთან მე პირადად არანაირი ესე ვთქვათ არც კითხვა არ მიჩნდება. ეს ძალიან მიღებული აქვს ევროპაში, აქედან გამომდინარე ორივე სისტემა მიღებული იყო, მაგრამ დღეს საზოგადოების დაკვეთა არის პროპორციული არჩევნები. შეგახსენებთ, რომ 20 ივნისის ღამეს აქციის დაშლის შემდეგ ხელისუფლების მიმართ ერთ-ერთი მოთხოვნა სწორედ მომავალი საპარლამენტო არჩევნების პროპორციული სისტემით ჩატარება იყო. ინიციატივას ქართული ოცნების თავმჯდომარე ბიძინა ივანიშვილი გამოეხმაურა. პარლამენტს მიმართა ინიციატივით, რომ დაიწყონ კონსულტაციები და შესაბამისი საკანონმდებლო პროცედურები, რომ 2020 წლის არჩევნები პროპორციული სისტემით ნულოვანი ბარიერით ჩატარდეს.